გამარჯობა. ქონიათ შემთხვევა, როდესაც გინდათ Excel-ის ფაილში ორმა სხვადასხვა ადამიანმა შეაფსოს სხვადასხვა მონაცემი. ეს იმას ნიშნავს, რომ უბრალოდ ერთ კონკრეტულ ადამიანს წვდომა ჰქონდეს მხოლოდ რაღაც ნაწილ უჯრებზე, მეორეს კი მეორე ნაწილ უჯრებზე. Და ფაქტობრივად გამოდის, რომ განსხვავებული პაროლით ხსნიდნენ იმ დაბლოკვას, რათა არ შეეძლოთ ერთმანეთის უჯრებში რაიმეს ჩაწერა. მე გიორგი ვარ დატკიშვილი და სწორედ ამ თემაზე წარმოგიდგენთ ახლა ვიდეოს. პირველ რიგში მარჯვენა ღილაკით შევქმნათ ახალი Excel-ის ფაილი, მაგალითად Microsoft Excel worksheet-ი, დავარქვათ უბრალოდ ამოცანა და გავხსნათ ის. შეგახსენებთ, რომ თუ შიტზე, რომელიმე უჯრაზე დადგებით, თუნდაც მთლიან ასვეთზე, მოდით ჩავესხათ უბრალოდ ფერი, ავიღოთ მაგალითად ცისფერი, და მარჯვენა ღილაკით Format Cells-ში გავთიშავთ Protection-ის locked ბრძანებას, და ოკეის მივცემთ. მაშინ როდესაც გადავალთ მენიუში სახელად Review, დავირჩევთ ბრძანებას Protect Sheet-ი, გააქტიურების შემდეგ 1 2 3 პაროლი მაგალითად დავწეროთ, გავიმეოროთ პაროლი. ნახავთ, რომ იმ უჯრებში, რომლებიც არის ცისფერი, თქვენ თავისუფლად შეგიძლიათ ნებისმიერი რამ დაწეროთ. მაგრამ სხვა დანარჩენ უჯრებში ვერ ჩაწერთ, ვინაიდან მათზე lock ნაწილი არ არის გათიშული. მოდით ახლა მოხსნათ ამ Protect Sheet-ი კვლავ, დავწეროთ 1 2 3 და რა თქმა უნდა უკვე დავინახავთ, რომ ამ შემთხვევაში შეგვიძლია რაც გვინდა ის შევავსოთ. ეს ის შემთხვევა, როდესაც მხოლოდ რაღაც ნაწილ უჯრებს თავისუფლებაში დავტოვებთ და ნაწილ უჯრებს კი შევზღუდავთ. მაგრამ როგორც ამოცანის დასაწყისში გითხარით, თქვენ გაქვთ შესაძლებლობა მხოლოდ კონკრეტულ უჯრებზე კონკრეტული პაროლი ქონდეთ, ხოლო მეორე ნაწილ უჯრებზე მეორე პაროლი. მაგალითად, ავირჩიოთ უჯრები, რომელიც იქნება ახლა ყვითელი და უჯრები, რომელიც იქნება მაგალითად მწვანე. თუ მოვნიშნავთ აი ამ ყვითელ უჯრებს და გადავალთ მენიუში review, ავირჩიოთ ბრძანებას allow edit range და აქ news დავაწყობით, მოდით ამ პირველს დავარქვათ ყვითელი. ყვითელი. ქართული ასოებით არ არის, მაგრამ არ აქვს მნიშვნელობა, თუნდაც ყოფილიყო ქართული ასოებით და პაროლი იყოს მაგალითად 1 2 3. მივეცით OK, გამიმეორეთ პაროლი 1 2 3. გავაკეთოთ კიდევ ერთი ახალი. მივცეთ მაგალითად new, დავარქვათ მწვანე, შევცვალოთ დიაპაზონი მწვანეზე, დავადოთ პაროლი 456 და OK, რა თქმა უნდა გამიმეორეთ 456. ამის შემდეგ მივცეთ OK ღილაკი და საბოლოო ჯამში ვიცით, რომ აქ და აქ ადებს პაროლები. თუ აქ გვინდა რამე ჩავწეროთ, ხედავთ, რომ იწერება. აქაც ხედავთ, რომ იწერება. მიზეზი ჩაწერის გახლავთ ის, რომ ჯერ არ გააქტიურებულა ბლოკი. აქაც იწერება. და რა თქმა უნდა, ცისფერშიც იწერება. ჩავწერთ Protect Sheet-ი. პაროლი Protect Sheet-ის შეიძლება იყოს 789. გამოვიოროთ 789 და OK. როგორც ხედავთ, ცისფერ გარემოში იწერება. თეთრ სივრცეში არ იწერება, ხოლო ყვითელ სივრცეში თუ რამის ჩაწერა გვინდა, დავაწყობით თუ არა, გამოდის პაროლის შესაყვანი არე. როგორც გახსოვთ, პირველ ნაწილს პაროლი ჰქონდა 1 2 3. OK, და ახლა უკვე გამოდის, რომ ყვითელი არე, თავისუფალია. მოდით დავხუროთ ფაილი, შევინახოთ და გავხსნათ თავიდან. გახსნის შედეგად დავინახავთ, რომ ყვითელ არეში კიდევ თუ გვინდა რამე ჩავწეროთ, ისევ გვაქვს პაროლის შესაყვანი. ანუ ეს ერთხელ შეყვანა არ ნიშნავს, რომ გაიხსნა და გაიხსნა არეალი. ანუ თუ დახურავთ ფაილს და თავიდან გახსნით, ისევ გექნებათ პაროლის შესაყვანი, რომ მერე რამე აკრიფოთ ხოლმე. და თუ მწვანეზე გადმოხვალთ, აქ უკვე თავიდან მოითხოვს პაროლის შეყვანას. მწვანე სივრცის პაროლი კი გახლავთ 456, თუ არ ვცდები. დიახ, და უკვე აქაც როგორც ხედავთ, მონაცემები ივსება. იგივე პრინციპით ხურავთ, ვასეივებთ, თავიდან ხსნით და შესაბამისად ნახულობთ, რომ აქაც პაროლი გჭირდება. თუ ეს პაროლები აღარ გვინდა რომ იყოს, მაშინ რა თქმა უნდა უნდა გადავიდეთ მენიუში Unprotect Sheet 1 2 3. უბრალოდ აქ ქონდა პაროლი 689. შემდეგ Allow Edit Range-ები და აი ეს ნაწილები შეგიძლიათ უბრალოდ წაუშავოთ და მისცეთ OK. ამ შემთხვევაში უკვე ყველა სივრცე თავისუფალია
და როდესაც პროტექტშიც დაადებთ, გაიმეორებთ პაროლს, უბრალოდ ყველა ის უჯრა, რომელშიც ჩართულია ლოკი, რაც თავდაპირველად ჰქონდა ფორმაცელში გააქტიურებული, ანუ ყველგან გარდა ლურჯისა, თქვენ აკრეფას ვერ შეძლებთ. მადლობა ყურადღებისათვის, არ დაგავიწყდეთ გამოუშვათ თქვენი შეკითხვები. გამოყვევით Instagram-ზე და მოიწონეთ ჩვენი ვიდეო და გამოიწერეთ ჩვენი არხი. მომავალ შეხვედრამდე.